ჩემს აყვალო თამაშს, მუშკეტერობანოს თამაშს. მე რა თქმა უნდა დარტანიანი ვარ, ბაბუჩემი კი ბუნებრივია კარდინალი რიშელიე. მაშინ 5-6 წელსა ვიქნებოდი. წერა კითხოს ჯერ ვერ ახერხებდი, თუმცა ძმას რომანი სამი მუშკეტერი უკვე ლამის ზეპირად ვიცოდი. Le premier lundi du mois d'avril 1626. სამ მუშკეტერს მშობლები, ბაბუები და ბებიები მიკითხავდნენ. საქმეში უკლები ყველა იყო ჩართული. მიკითხავდნენ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სიტუაციაში, სხვადასხვა ინტონაციაში. ზუმას რომანი პირველად წავიკითხე ალბათ 10-12 წლის ასაკში. მე გადავიკითხე არაერთგზის. შემდგომში უკვე დადგა პერიოდი, რაცაც შვილი მეყოლა და მას წავიკითხე წიგნი და ახლა ველოდები მოუთმელად იმ მომენტს, როდესაც ამოიზრდება ჩემი შვილიშვილი და მასაც გავაცნობ სამი მუშკეტერის გმირებს და მათ ისტორიებს. Un jeune homme traçant son portrait d'un seul trait de plume. Figurez-vous Don Quichotte à 18 ans, Don Quichotte décorcelé, sans aubert et sans cuissard. ყმაწვილი კაცი. აღწეროთ მისი პორტრეტი კალმის ერთი მოსმით. წარმოიდგინეთ Don Quichotte, ოღონ 18 წლისა. Don Quichotte მსუბუქად ჩაცმული, უჯავშნოდ და უმზარადოდ. Don Quichotte ლურჯი შალის ქურთუკით, რომელიც ისე გახონებული იყო, რომ რაღაც უცნაური მომწვანო ცისფერი მიიღო. წარმოიდგინეთ გრძელი და შავგვრემანი პირსახე, ამოწეული ყრიმალი. ცხადი ნიშანიც ვიერებისა. ყბები მეტისმეტად განვითარებული, ამ ნიშნით გამოირჩევა გასკონელი, თუ ბერეტის არეხუროს. სამი მუშკეტერი ძალიან ფრანგული წიგნია და ამავდროულად ინტერნაციონალურიც. On guard for the three musketeers. პრაქტიკულად არ დარჩა ქვეყანა, რომელსაც არ გადაუღია ფილმი ან სერიალი სამი მუშკეტერის თემაზე. ბელორუსიაში, რომელთანაც არანაირი კავშირი მუშკეტერებს არასოდეს არ ქონიათ, რამდენიმე წლის წინ მოიჭრა მონეტები ათოსის, პორთოსის, არამისა და დარტანიანის გამოსახულებით. მოკლედ, ძუმას რომანის პერსონაჟები ცალკე ცხოვრებით ცხოვრობენ კიდევ. 1000 გვარი ძეგლი არსებობს, ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნებში, რომელზეც გამოსახული არიან მუშკეტერები. კიდევ უფრო საოცარ ფაქტებს დავასახელებ. ჩუკოტკის ერთ-ერთ კუნძულზე, სადაც ჩუკჩები ცხოვრობენ, მე-19 საუკუნეში ამერიკელმა მკვლევარმა როჯერსმა მოგზაურა. იქ მას სამ თას, ათოსის, პორთოსის და არამისის სახელები დაარქვა. ათოსის სახელი დღემდე ეწოდება მაგადანის ოლქში მდებარე მდინარე ტენკეს ერთ-ერთ შენაკადსაც. მე მქონდა საშუალება მემოგზაურა გასკონში 90-იანი წლების შუაში და თამამაჩემილია გითხრათ, რომ გასკონელები ძალიან გვანან ქართველებს. თვითონ დარტანიანიც ტიპოლოგიურად ასეთი ტიპიური ქართველი იმერელი შემოდგომის აზნაურია. დარტანიანი არის გასკონელი, ხოლო გასკონელები არიან ბასკების მონათესავე ერი, ქართველები და ბასკები ასევე ნაცვლები არიან. გამოდის, რომ დარტანიანი ქართველზე ჩვენი ნაცვლად არის. ამ თემაზე სხვა შორის წლების მანძილზე მუშაობდა ბაბუჩემის ძმა, აკადემიკოსი შოთა ძიძიგური, ბასკოლოგი, რომელიც ამტკიცებდა, რომ ქართველები და ბასკები ერთი წარმომავლობისანი არიან. განსხვავება ის არის, რომ გასკონელები გასკონი არის საფრანგეთში, ხოლო ბასკეთი, ისტორიული ბასკეთი ეს არის ესპანეთი. À ces mots, du geste le plus cavalier qui se puisse voir, D'Artagnan თავში სისხლი აუვარდა. ამ წუთში მზად იყო ებრძოლა ხმალი ეშიშლა და არა მხოლოდ ათოსის, პორთოსის და არამისის, არამედ საფრანგეთის სამეფოს ყველა მუშკეტერის წინააღმდეგ. ამ პერიოდში საფრანგეთში აიგზალა დუელები. აიგზალა იმიტომ, რომ დუელებზე დაიღუპა უამრავი წარჩინებული მეომარი და საფრანგეთის არისტოკრატია გაღარებდა აი ამ დუელების შედეგად. გამოიცა კანონი, რომელსაც აგრძალა დუელები. ამ დროს ჩვენ გულშემატკივრობთ დუელანტებს, მუშკეტერებს და გულშემატკივრობთ მათ ბრძოლაში გვარდიელებთან, რომლებიც წესით და რიგით კანონს იცავენ. დარტანიან. ძუმა პირველ თავში სამი მუშკეტერისა გვეუბნება, რომ ამავოს გადააწყდა ბიბლიოთეკაში, სადაც წაიკითხა 19 საუკუნეში შექმნილი რომანი. ასეთ რომენ მართლაც არსებობს, მისი ავტორია გასიან დეკურტილი. გასიან დეკურტილი თავის მხრივ
ასევე მისტიფიკატორია. სამი მუშკეტერი არის ძალიან დიდი მისტიფიკაცია. ძუმამ გადააკეთა გამოგონილი ამბავი, რომელიც თავის მხრივ გამოიგონა გასიან დეკურტილმა, იმიტომ რომ რეალური დარტანიანის ისტორია არ არის მთლად ისეთი, როგორც თუნდაც დეკურტილის ციკშია მოტანილი. შარლ დე ბაც კასტელმორ დარტანიანი, ანუ ამ რომანის მთავარი გმირი, დაიბადა დაახლოებით 1614 წელს, ანუ ზუსტად 400 წლის წინ. მისი დაბადების ზუსტი თარიღი უცნობია, მაგრამ ყველა იმ წყაროში, რომელსაც მე მივაკვლიე, მითითებულია დაახლოებითი თარიღი და სწორედ 1614 წელია ნახსენები. Puis elle sortit par la même porte qu'elle ferma à clé, de sorte que le duc se trouva littéralement prisonnier. Historia. Ana Austrelis dakhmarebis mushketerebis voyage inglishi dedoplis vtkat sakhelis chesanarchuneblat, romelmas gamoitsvia nakhvari saprangetis gavla da amotsqeta gzat Richelieu's მომხრეთა დიდი ჯგუფისა ვერ გამოდგება ხა რაღაცა განსაკუთრებით სამაგალითო საქციელად, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მიმართული იყო დასაფარად რეალურად იმ ინტრიგისა, რომელიც არსებობდა საფრანგეთის დედოფალსა და ინგლისელ დიდგვაროვანს შორის. D'Artagnan prit possession de son grade. Porthos quitta le service et puisa. D'Artagnan-მა ლეიტენანტობა მიიღო. პორტოსის სამსახურიდან გადადგა და მეორე წლის დამდეგს ქალბატონი კოკნარი შეირთო. არამისი ლოტარინგიაში გაემგზავრა, იგუძვად გაქრა და მეგობრებს აღარ წერდა. მერე გაიგეს ისიც ქალბატონი შეურეზე წყალობით, რომ არამისი ნანში ბერად არ ქორწილებო. 1000 მუშკეტერად დარჩა და დარტანიანის ასეულში 1621 წლამდე მსახურობდა. ძუმას რომანი დღესაც არ კარგავს აქტუალობას, კვლავ იქნება ახალი ნაწარმოებები ამ თემაზე. მე სულ ახლა ხანს გადავაზდი წიგნს რუსი ძალიან პროდუქტიული მწერლისა ალექსანდრ ბუშკოვის, რომელსაც ჰქვია დარტანიანი კარდინალის გვარდიელი. აქ თავდაყირაა დაყენებული ფაბულა ჯუმასეული რომანისა, მენგში როშფორის ნაცვლად დარტანიანის მეტოქე თუელში არის ათოსი, საბოლოო ჯამში მას უყვარდება მილედი და არა კონსტანცია ბონასიე, თუმცა ორიგინალურ რომანშიც გახსოვთ მეკალთანეობა დარტანიანისა და მისი ურთიერთობა იმავე მილედისთან და მის მოახლე კეტისთან, ისევე როგორც კონსტანციასთან, მაგრამ ამ შემთხვევაში წრფელ სიყვარულზეა საუბარი და ამ ორტომეულის მანძილზე დარტანიანის სიყვარულის მთავარი ობიექტი სწორედ ლედი ვინტერია და არა კონსტანცია. სამი მუშკეტერის შესახებ საუბარი ალბათ გაუთავებლად შეიძლება და ეს დაამტკიცა ამ რომანის 170-წლიანმა ისტორიამ. დღესაც ყველა ქვეყანაში მრავალმილიონიანი ტირაჟებით იბეჭდება ძუმას უკვდავი რომანი, რომელსაც მკითხველი მოუთმელად ელის. მეც ველი იმ დროს, როდესაც პატარა სანდროსთან ერთად შემეძლება დარტანიანისა და მისი მეგობრების თავგადასავალი კიდევ ერთხელ გადავიკითხო.